საღამო მშვიდობისა ლოტოს მოყვარულნო, გილოცავთ ყველას შობის წმინდა დღესასწაულს, სულიერ სიძლიერეს გისურვებთ და ამასთან ერთად მატერიალურ ხვავს და ბარაქსაც ზემოდან დავაყოლებთ ჯეკპოტის სახით ყველას. აბა, ყველას წარმატება 2270 ტირაჟი უნდა დავიწყოთ ლოტო 5.35 ოქროს ბურთისა, რომელიც საქართველოს ეროვნული ლატარიის ონლაინ პლატფორმებზე გადის Facebook-სა და YouTube არხზე. გამოიწერეთ ჩვენი YouTube არხი. 85400? დიახ, ამ მომენტისთვის ასეთია თქვენი ჯეკპოტი, რომელიც უნდა მოიგოთ და გელოდებათ და 23000 ლარზე მეტია მეორე კატეგორია. მოდით დავიწყოთ, აბა. 3 2 1, სკიბიდიშ. აბა, ვნახოთ რა განწყობაზეა დღევანდელ დღეს ჩვენი ლოტოტრონი და რა ბილეთები შემოხაზეთ დღევანდელ დღეს, რა ხუთი ბურთი, რა ჩაიფიქრეთ, რა ჩაუთქვით. თუმცა არ ვიცი თვითონ ლოტოტრონი რას ფიქრობს ამაზე. ფიქრობს იმას, რომ პირველი ბურთი არის 24. 24 ჩამოგორდა და გახსნა 2270 ტირაჟი ლოტო 5.35 ოქროს ბურთისა, რომელიც სულ რაღაც ერთი ლარი ღირს და ყოველდღიურად გადის. 30 არის მეორე ბურთი. 30 სულ რაღაც ერთი ლარი და ყოველ დღე საქართველოს ეროვნული ლატარიის ონლაინ ეთერში არის. საღამოს 19 საათი და 45 წუთი არის ჩვენი გასვლის დრო. მესამე ბურთი არის, კი ბატონო. და მესამე არის 18. 18 არის მესამე ბურთი და ნახოთ აბა მეოთხე ბურთი იქნებ ოქროს ბურთიც ამოაგოროს, ამოახტუნოს. 6 თუ 9, 6 თუ 9. ექვსიანი. მეოთხე ბურთი არის 6, ოთხი ბურთი უკვე ცნობილია, ახლა ან ოქროს ბურთი და შემდეგ ბურთი, ან ვაუ, ეს უკვე ცხრიანია, იმიტომ რომ ექვსიანი უკვე ქვემოთ არის. ყველა ვარიანტში სხვა ვარიანტი არ არის, რა თქმა უნდა, ცხრიანი არის ბოლო ბურთი. აი ასეთია 2270 ტირაჟის საბოლოო კომბინაცია და ჩვენ გადავიმეოროთ, ტრადიცია გვაქვს ხოლმე ასეთი, არც 2025 წელს დავარღვევთ ამ ტრადიციას. წავიდა 24, 30, 18, 6 და 9. 24, 30, 18, 6 და 9. შედეგების მოლოდინში ვართ და YouTube არხის გამოწერა არ დაგვავიწყდესო, ასე ამბობენ. კილინგ, დიახ. და რა თქმა უნდა ლოტო.გ. ლოტო.გ საიტი, რომელიც გელოდებათ და თქვენთან მეგობრობა სურს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი გართობა აქვს თქვენთვის მომზადებული და ყველა ეს გართობა თანმომგებიანია. პლუს ამას დავამატებ, რომ ლოტო 5.35 ოქროს ბურთის და ლოტო 6.42-ის ბილეთებიც შეგიძლიათ ონლაინ შეიძინოთ. სხვათა შორის დღეს სამშაბათია? დიახ, სამშაბათია და ერთ საათში რუსთავი 2-ის პირდაპირ ეთერში დაიწყება 6.42-ის მორიგი ტირაჟი და მინდა გითხრათ სიურპრიზი, რომ იქაც მე ვიქნები წამყვანი დღეს. იქ უკვე 1,800,000 ლარს შევეჭიდებით ერთად. ჩვენთან 276 გამარჯვებული მეხუთე მეოთხე კატეგორია და მესამეში სამმა თქვენთაგანმა იმარჯვა და გაიყო მესამე კატეგორიის ფონდი. ასე დავასრულეთ დღევანდელი ტირაჟი, ხვალაც მე ვიქნები და მინდა გითხრათ, რომ დღეს რუსთავი ორზე უნდა გადმორთოთ აუცილებლად, იქაც მე მოვალ და ვნახოთ იქ 1,800,000 ლარზე ჯეკპოტი რომ არის და ცოტა მეტი რო არის, რა მოხდება დღევანდელ ტირაჟში. აბა, ყველას მოგება.